რანაირად შეიძლება რომ ესეთი რამე არსებობდეს. რა ის სატანის რიტუალი შეიძლება აღასრულო და არ შეიძლება რომ ხატი იყოს. ეს ყველაფერი ძალიან მიზან მიმართულად არის გაკეთებული, რომ ჯერ ამოიღეს რელიგიის სწავლება, რომ ქრისტიან ბავშვს არ უთხრან რა არის აღდგომა. აღდგომა არიციან რა არის და ჰელოუინი გიყვარდეს. ამოიღეს რელიგიის სწავლება. სული და გული ამოაცალეს საქართველოს ისტორიას. აი გადახედეთ საქართველოს ისტორიის წიგნებს. რაღა არის ამონაგლეჯი თარიღები საქართველოს ისტორიიდან. და იმ თარიღების უკანაც არის არა ის შინაარსი, რაც მოხდა იქ. არამედ არის უბრალოდ რაღაცა ზედაპირზე რაღაცა უმნიშვნელო რაღაცები. უმნიშვნელო იმასთან შედარებით, რაც ის სიღრმეშია. დედაენა ამოიღეს, დედაენით აღარ ასწავლიან. ხო და აი რა დაგვიწერა. მამული ენა სარწმუნოება. მამულის შესახებ, სამშობლოს შესახებ ისტორია გიყვებოდა და აღარ არის. ენა რითიც უნდა ისწავლებოდეს ის აღარ არის და რწმენაზე ლაპარაკი ზედმეტია სკოლებში. და ამის სანაცვლოდ ხდება, ესე იგი, წახალისება, აი ესეთი მახინჯი, რავი, დღესასწაულიც როგორ უწოდო, არ არის ეს დღესასწაული. დღესასწაული სხვა განმარტებაა. აი ესეთი მახინჯი რიტუალების მოწყობისა და ჯერ უბრალოდ მათ ვიზუალიზაციას შეხედეთ რა. მერე ჩვენ გვიკვირს, რატო არის სკოლებში ძალადობა, რატო არის რომ იმას რაღაცა ესეთი უთხრა, ის დაჩაგრეს, ის მოკლეს და მე მაინტერესებს იმ დირექტორს თავში ტვინი აქვს საერთოდ თუ არა ესეთ რაღაცას რომ სკოლაში აკეთებს პირსისხლიანი ნიღბებით რომ ბავშვები დარბიან. ან იმ მასწავლებელს კარგი, აი ვინც ამაზე, აი დავუშვათ სკოლამ ჩაატარა. მე არ ვიცი რომელმა სკოლამ ჩაატარა, მაგრამ რომელმა სკოლამ ჩაატარა. ვინც ამაზე თანხმობა მისცა, რომ კარგი ჩაატარეთ. აი რას ფიქრობს ნეტა ის? და ღვთის წინაშე რო წარსდგება, თუ არ შეინანებს რა ბედი ელის, რა დღე ელის, მან ხო არ იცი. ან იმ მასწავლებელმა, რომელმაც ამაზე თანხმდება, ან თუ არ თანხმდება, მაგრამ ჩუმდება მაინც და ხმას არ იღებს, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. ან ის მშობელი რატო არ მიდის და ამბობს, რომ ეს ჩემი შვილისთვის მიუღებელია და სულაც ნუ გაუშვებს იმ დღეს სკოლაში. რა უნდა ასწავლო სკოლაში? ჰელოუინი და სატანის რაღაცა უზნეობები. და მერე ჩვენ გვიკვირს ესე იგი, რომ რატო ამდენი ძალადობა, რატოა და იმიტომ რომ თვითონვე უწევენ პროპაგანდას მაგ ყველაფერს. რან არ არის ეგ მისი გარეგნული მხარე უკვე, აი სულ რომ ადამიანს არაფერი არ ესმოდეს, უბრალოდ ვიზუალს რო შეხედოს მაგ ყველაფრისა, უკვე დასკვნას გააკეთებს, რომ ეგ ადამიანისთვის მიუღებელია. აღარაფერს ვამბობ, რომ მართლმადიდებელისთვის არის მიუღებელი.